მიზნაშაფის ფრაქცია ვითხოვდით ასევე სხვა დეპუტატებთან ერთად გადადებას მიზნაშაფის პროექტის განხილვისას, იმიტომ რომ პროექტი კი შევიდა ცვლილებებით, ამჯერადებით ცვლილებებს, მასშტაბის ცვლილებებს ამტკიცებთ, მაგრამ ფიქრობთ, რომ მეტი საჯარო განხილვა, მეტი საჯაროობა, მეტი ჩართულობა არაცხენდა, არათუ არაცხენდა, აუცილებელი პირობაც კი არის იმისთვის, რომ რაღაცნაირად უფრო დაიხვეწოს ეს ასეთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც აი ამ ძველ თბილისის გულში კეთდება. აქედან გამომდინარე, რა ვიცი, ვითხოვდით გადადებას, მაგრამ საქართველოს მრავლის რომ არ გაიზიარა რატომღაც ეს პოზიცია, თუმცა მერის არქიტექტურის სამსახურის პროზე ამოდა, რომ მას პრობლემა არ ჰქონდა თუ გადაიდებოდა. საერთოდ იცით რა არის პრინციპული საკითხია. საკრებულო და მერია უნდა იყოს ქალაქის მუზე ორიენტირებული, მოსახლეობის ინტერესებზე ორიენტირებული და არა ინვესტორზე. ინვესტიცია ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ინვესტიცია არის ბიზნესი, არის ბიზნესი და ქალაქის იერსახის შენარჩუნება, ქალაქის რაღაც ისტორიული ნაწილში შენებლობები, ეს არის სულ სხვა ინტერესი.